რამდენიმე ხნის მერე სამი კვირა უნდა ზოგი სექტემბერში ახლა მაგალითად ჩვენთან მალე იყო არა რამდენ ხანში მიიღე პასუხი აი ამასთან ეგრევე კომპიუტერთან აი აბა ეგრე ხა აჰა უი რა кайფო აქ ეგრე არ არის აქ ჯერ არ უნდა იცოდეს ადამიანმა რა ჩაიდინა რატომ მიწელავსო ესე რა დაუშავეო საერთოდ არ ვღელავ მე აი ეს სხვა ლეველზეა ვაფშე რა წმინდა მე ამდენს ვერ გავკაჩავდი აუ არ ვიცი 10 ჯერ რო ყოფილიყავი გადაცემაში ამდენს ვერ გავკაჩავდი ეხა რა აიფეში აი პოეტი რო ყოფო ცემს ვიტყოდი მაგრამ ნერწი უფრო ისეთია რა კივაცი იმიტო იმაშები რომ გაგეჭრა სისხლი მოგდი და ზუკეთებ არა ცოტა ხვარაკეთ გამიყუჩდესო სისხს ვსვავ რეალურად ხო აა ვიქნა გაგიჭერდეს და მე ადგები და რაღაცას იყრიზეთ რომ შეხორცდეს და არა ის რომ ტკივილი გამიყუჩოს ნერწმა აყუჩის ის რა აუ იქიდან იქიდან ირაკლი გადმოხტება უეჭველი რომ სწორი იყოს აქედან ჩვენ და ლაშა გაიქცევა არნაც არის არის რაც არის არ ნერწვი. მე-13-ე შეკითხვაზე ეგეთი ელვისებული სისტაფით პასუხის გაცემა, ცოტა გეფიქრა. დაგვეღეჭა, როგორც ეხლა ვლაპარაკოთ, მანამდე გველაპარაკა. მას თავში მომივიდა პირველი ჯობს ეკითხა, თორე ბევრჯერ მინანია მე. მით უმეტეს ესე დროს სიტანას. რაღაც სულ ეს მომდათი. აიმე. და მე არ შეიძლება ესეთი რაღაც ეს არის დანჯო შოუს უფრო მეტი მას აძლევს რაც არის განსაზღვრული ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია ეს დანჯო ხო იქნება რაოდენობა და დრენალინი ვაკი ხასეში 3 2 1 25000 ლარი ლაშა სამწუაშვილი ერთი კი არა სამწუაშვილი დაღო გილოცავ კიდევ ერთი ყველაზე მაგარი ახალგაზრდა ადამიანი მოდის ემოთ 24 წლის ლაშა ერთი კი არა სამწუაშვილი 25000 ლარის მფლობელი ბრავო აპლოდისმენტები ამ კაცს მე გემშვიდობებით რა თქმა უნდა მომავალ შეხვედრამდე ჩვენ ერთმანეთს იმედზე შევხვდებით შაბათს